იცოდით თუ არა, რომ ფრანკენშტეინის ციხესიმაგრე რეალურად არსებობს? ფრანკენშტეინის ციხესიმაგრე ფრანკფურტიდან სულ რაღაც ნახევარი საათის გზაზეა მანქანით. ფრანკენშტეინი ცნობილი გახდა მთელ მსოფლიოში გოთური რომანის წყალობით ფრანკენშტეინი ან თანამედროვე პრომეთე გადაიღეს მინიმუმ 70 ჯერ. ამ წიგნისა და მასზე დაფუძნებული საშინელებათა ფილმების წყალობით თავად ციხესიმაგრე გახდა ცნობილი მთელ მსოფლიოში, მიუხედავად იმისა, რომ ციხესიმაგრე წიგნში არ არის ნახსენები. და ასევე აქ დღესასწაული ჰელოუინი რამდენიმე დღის განმავლობაში გრანდიოზულად აღინიშნება. ძალიან მაგარი ადგილია მეგობრებო. 100%-ით რეკომენდაცია ფრანკენშტეინის ციხესიმაგრეს ნამდვილად ღირს, თან შემოსვლა უფასოა. რატომაც არა. ძალიან ლამაზი ადგილია ფოტოების გადასაღებად. ჩემზე განსაკუთრებული შთაბეჭდილება მოახდინა შემოდგომის ულამაზესი ფერებით შემოსილმა გარემომ. ძალიან მალე იხილავთ სრულ ვლოგს YouTube-ზე, იმისათვის რომ არ გამოტოვოთ შემდეგი ვლოგი, არ დაგავიწყდეთ YouTube არხის გამოწერა. ასევე დიდი მადლობა კომენტარებისთვის, ძალიან გამახარეთ. ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ.